She's picked up his cell phone. Darum goniot stegode. Sofiko. Ახალგაზრდებს საუბრობს და მე მგონი დროა შემოვიყვანოთ ახალგაზრდები, რომლებიც დაჯილდოვდნენ როგორც ახალგაზრდა საუკეთესო ქალბატონი, ანკა ვასაძეს მინდავთ ხო ახლა მე სცენაზე და კოტე თოლორდავა, რომელიც გამარჯობა. მოგზადით ბატუცემულო კოტე, რომელიც მოზარდ ფაყურს. მოგზადით სცენაზე. ეტო შენც მოვერი ხა. გილოცავთ. ასაძე და არ ვიცი. გილოცავთ. ყველაფერს ერთად. დიდი დაფასება და დიდი გამარჯობა ეს. ანკა, დავიწყოთ ჩენით, დაუპირკოთე, ქალბატონს დაუთმოთ, ხო? აი, რომ ელოდებოდი, როგორ გაიგე, როგორ შეიტყვე და რამდენად მო. ელოდე, საერთოდ არც ვიცოდი, რომ წარდგენილი ვიყავი. გავიგე წინა დღეს. რატო დიდი ბოდიში? არც არ უთქო, მე დღეს მოდიო, არ უთქო, რომ წარდგენილი ხან. გამიხარდა დამპატიჟეს, მე მიქნე. უკვე რაღაცას ნიშნავს. არველო ძალიან გამიხარდა. რომელი სპექტაკლი წარდგა ყველაფერს? გოგა თავაძის სპექტაკლი ტოიბერი და მისი დემონი, ისააკ ზინგერის ერთადერთი პიესის მიხედვით. დიახ. ახლა ჩვენ ხედავთ კადრებს. ხალაროს ასრულებ და ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგას პირველ რიგში ამისთვის, მისი დამსახურება პირველ რიგში ეს და გოგა ძალიან გამორჩეული რეჟისორია. ძალიან, ძალიან საინტერესო, აი საფუძვლიანად მუშაობს ყოველ დეტალზე მსახიობთან და იცი რა ყველაზე კარგი, გაძლევს საშუალებას, რომ შენი რაღაცაც ჩადო, რაღაც იმპროვიზაცია და ზოგი ამბობს, რომ რეჟისორს აქვს ხოლმე ამის კომპლექსი. მე არ შემხვდრე ესეთ რეჟისორი ჯერ. მაგრამ აი გოგას აქვს. მაგრამ იცი რომ ეგეთები არიან. იცი რა. აი რაღაცა ყველა ამბობს და ამათა განსაკუთრებულად ის, რომ შენ გაძლევს საშუალებას რაღაც შენიც ჩადო. ესეთი შენი დიდი წილი ამბობს. იმდენი ნიჭერი გენი არის ამ ბავშვი თამოყრილი, დიდი აკაკი ვასაძის თამომავალია, მარინა თვილელის შვილიშვილი, ბაია დვალიშვილის. და ძალიან ლამაზი ყველაფერთან ერთად ვიტყოდი. ან სხვანაირად უფლება არ შეიძლებაოდა რომ ესეთი გამორჩეული არ. ბევრს არ აკუფლება, მაგრამ ისე გადის მათი ცხოვრება, რომ არც ერთი პრიზი და არც ერთი არ სიგელიც არ აქვს და მამაკაცი არ აქვს. სამეფო სასახლეში ძალიან ჯერ სადა. რამეც სტიმულია. ეს ერთი და სხვა მრავალი. კოტე. კოტე. ბატონო. შენ რაღაცნაირად შეიშმუშნე ახალგაზრდაო, რა თქვი, რატო პირველ რიგში ეს მითხარ და ვთქვა. უბრალოდ ნუ ხოცა და მომერიდე ახალგაზრდა არის ეს ბავშვი და მე ცოტა რაღაც ვიცი. მოციფულით. კი. კარგად ავარ, კარგად 35 წლის ვარ და. არ ყოფილ ხარ ახალგაზრდა. კოტე, როგორც ახალგაზრდა არა, კოტე, გამარჯობა. მეორე პლანის საუკეთესო შესრულებისათვის რომეო და ჯულიეტა ლევანტოლაძის. რაც ჩემთვის ასევე ძალიან ფასეულია, ნუ რას არც ველოდებოდი, არც არ შეიძლება წარდგენილი. არა, არც ვიყავი მე წარდგენილი. აბა თუ არ იყავი ესე თავისი თარგეცებოდი, ვისაც არ გადგინა ეთქო. ხო, არა, ნუ რაღაცნაირად ისე მოხდა და ვინმე იყავი წარდგენილი, ყველა ვიძახს რომ არა, მართლა ძალიან მოულ ამ წელს იყო, მართლა ძალიან მოულ. არა, დასე მართლა ვიყავი არც წარდგენილი, ანუ იყვნენ. იცი რა, მე ალბათ ალბათ სურპრიზის გაკეთება უნდათ და არავის არ გითხრეს ვინ იყავით წარდგენილი, აბა სხვა არ ვიცი რა გადამრჩა. ან დაცული იყო, მაგრამ განსაკუთრებით სასიამოვნოა, როდესაც აი მეორე პლანის როლის შესრულებისთვის, იმიტომ არის განსაკუთრებით რთულია, ხო? და როდესაც ოღონდ არ ვაკნინებ არც ერთ იმას, უბრალოდ როდესაც თავარ როლს ასრულებ, რა თქმა უნდა, მეტი შესაძლებლობა აქვს. თეატრალში არ გითხეს პირველი ლექციაზე, არ არსებობს დიდი და პატარა როლი, არ არსებობს დიდი და პატარა როლი. არსებობს დიდი და პატარა. მე ჩვენს კევა გოჩა. მე ჩვენს კე, ეს არის ერთგვარი თავდაცვა, რომ ვგვათ როლში შეიძლება ისე დაამახსოვრო თავი, რომ შენს გეთანხმები რა. მე მინდა გითხრა, ძალიან საინტერესო ნამუშევარია, ძალიან საინტერესო ნამუშევარია შენი და აი ესე რაღაცა სახასიათო მართლაც არ არის ისეთი როლი რომ მართლა სუსენაზე იდგეს, მაგრამ ნამდვილად დამსახურებულად მიიღე შენ ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. ხო და შენ ამბობდი რომ თავარ როლს არ არაკნინებს ეს ჩემი პრიზი, ხო? ანუ არა, იმის თქვა მინდოდა რომ თავარი როლის პრიზს არაკნინებს, ანუ კაპულეტის ვთამაშობდი რომეო და ჯულიეტა. დიახ, რომეო და ჯულიეტაში. ხო, ჯულიეტას მამას ასე ვთქვა და იცით ბატონო წაგვეკითხეთ. დიახ, ხო. ვინც არიცის? ხო. და ანუ არა, იმის თქვა მინდოდა რომ უბრალოდ თავარ როლში წაიღეს ადამიანებმა პრიზები და ამ კი არ ვაკნინებ, ამ არც ერთ ჯილდოს არ ვაკნინებ, უბრალოდ განსაკუთრებით ფასეულია თქო, როდესაც აი პატარა პატარა მუშაობა. ხო, დიახ. მე მგონი რაღაცნაირად დავალაგე ხოლმე. შენი რა ჩამოვიდანე ინფორმაცია. ახალი, ახალი რა ხდება თეატრში, რამე განაწილება არის, სადაც შენ წამოჩინდები და გამოვლინდები კიდე ხელმე. ხო, არ ვიცი, რამდენ გამოვლინდები, არ ვიცი, ჩემ თავარია რომ ყველა გამოვლინდეთ, ყველა კარგად რაღაც გვიყვარს ჩვენი საქმე და სიყვარული თვაკეთებ და რო ფასდება ეს, ამას არაფერი არ ჯობია, მაგრამ ამას სასიამოვნო არაფერი არ არის.
ცოტა ვისურვებდი რომ ეს ყველაფერი უფრო რაზნეთ აი უფრო ისეთ ფერებში და ისე ხდებოდეს რა იქნება იქნება მომავალში დაბერდოთ და იქნებ კიდე გამოგავლინონ ეხლა საუკეთესო მთავაროლზე ან თუნდაც არიცად აკვე მე იქ ერთი 20 წლის მე განსაკუთრებული ქართული თეატრის განსაკუთრებული ღვაწლისათვის ზირფას ტელემაყურებლებო ქურუმი ჩვენ სულ ცოტა ხანში ბატონ გურამბათიაშვილი